დაიბრალებთ. ეხლა თქვენ არ იცით არც სამედიცინო განათლების სპეციფიკა, არც სახელოვნებო, არც საბუნებისმეტყველო. ამიტომ ამაზე არ გვინდა ეხლა დროის კარგვა, მით უმეტეს თქვენ ძალიან ბევრი ისაუბრეთ უკვე და ძალიან ბევრი დრო წაიღეთ ეთერიდან. თქვენზე მეტი ვიცი. რაც არა, ნამდვილად არ იცით. ეხლა ბიოლოგიაზე ვერ მეტყვით ამას, ნამდვილად ვერც მედიცინაზე ვერ მეტყვით. ნუ იბრალებთ ამას, ძალიან უხერხული. სახელი და გვარი. ლიკა ღლონტი. სპეციალობა? ბიოლოგი. სად დაამთავრე უნივერსიტეტი? პირველი ხარისხი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, თუმცა დიპლომის სამუშაო შევასრულე იენაში და დოქტორის ხარისხი მივიღე მიუნხენში ლუდვიგ მაქსიმილიანის უნივერსიტეტში. რა იყო დისერტაციის თემა? ვესტიბულური ინფორმაციის სამგანზომილებიანი კოდირება ნათხემის ღრმა ბირთვებში. და რის შესახებ არის სინამდვილეში ადამიანურ ენაზე რო ვთქვათ? გასაგებ ენაზე რო ვთქვათ, ღვინის კონკრეტული სტრუქტურები რა როლს თამაშობენ ვესტიბულური ინფორმაციის რეგულაციაში, გვერდით წონასწორობის რეგულაციაში. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს გარკვეული ტიპის ნევროლოგიური დაავადებების ბუნების გაგებაში. დიახ, მადლობა.